Aman Gheorghe Obiani, ra konkretuli khedvebi gaqs sakartvelos deokupatsias? Barem ro dan ro chem amokrebilebs ar gaqs. Qualaze martivi shertshi ese. Konkretuli gheqva sakartvelos deokupatsias. Aman Gheorghe Obiani da orjel dauzeria tsan. Modi mashin ekham sagetkhze seriozulad ulaparakit. Ejgareshia ro ჩვენი ქვეყნისთვის ყველაზე სერიოზული პრობლემა დღეს არის სწორედ ოკუპირებული ტერიტორიების საფრთხე, რომელიც 2008 წლის შემდეგ ომის მერე კიდევ უფრო საგრძნობი გახდა თითოეული ჩვენთაგანისთვის. Და ამ კუთხით მე და ჩვენ პარტიას თავისუფალ დემოკრატებს შემდეგი ხედვა აქვს. ჩვენ ვისაუბრეთ აფხაზებთან, ოსებთან, საზოგადოებებთან ჩვენი ურთიერთობის დაწყების ფორმაზე. ეს უნდა იყოს პირველ რიგში. Sore, საზოგადოება შორის ურთიერთობის აღდგენის შესაძლებლობების გაჩენა. Ახლიდან უნდა გავიცნოთ აფხაზებმა, ქართველებმა და ოსებმა ერთმანეთთან და დავიწყოთ ფიქრი, როგორ შეიძლება ეკონომიურად, სავაჭრო, ინფრასტრუქტურული პროექტებით ერთმანეთს დავაახლოთ საზოგადოება. Ანუ საერთო ამოცანები დავისახოთ. Მაგრამ ამის გაკეთება, რა თქმა უნდა, რთული იქნება. თუკი ჩვენ არ დავიწყეთ ეტაპობრივად რუსეთთან ურთიერთობების ნორმალიზაცია. Ხა რას გულისხმობს ეს ნორმალიზაცია? Პირველ რიგში თავიდანვე უნდა ვიცოდეთ, რომ ეს იქნება უთუნესი პროცესი. ეს იქნება ძალიან მტკივნეული პროცესი, განსაკუთრებით 2008 წლის აგვისტოს მერე, რაც ჩვენმა ერმა გადაიტანა რუსეთის სამხედრო აგრესიის შემდეგ. მაგრამ პოლიტიკას და ჩვენც უნდა ვიყოთ რეალისტები. თუკი ჩვენ მართლაც გვინდა ევროპულ ოჯახში ჩვენი თავის დამკვიდრება, თუკი გვინდა რომ დემოკრატიული ქვეყანა აღვშენოთ და გავხდეთ ევროპული ოჯახის ნაწილი, რუსეთთან ესეთი ანტაგონიზმის პირობებში ჩვენ ვერ შევწყვეტთ. Amitom, ჩვენ სასიცოცხლო ეროვნულ ინტერესებში შედის, დავიწყოთ რუსეთთან მოლაპარაკების პროცესი, პოლიტიკური მოლაპარაკების პროცესი იმ საკითხებზე, რომელიც დღეს შედარებით ადვილია, რომ იყოს. დეოკუპაციის საკითხი რუსეთთან დამოკიდებულებაში. ეს არის საკითხი, რომელიც უნდა იყოს მიზანი ჩვენი ურთიერთობების რუსეთთან. Და არა წინაპირობა. ეს იქნება ჩემი აზრით წინ დაუხედავი ნაბიჯი, რომ ჩვენ გარვაცხადოთ, რომ ვიდრე დეოკუპაცია არ მოხდება ჩვენი ტერიტორიებზე, რუსეთთან მოლაპარაკებებს არ მოხდება. ეს უკვე მოხდა, მე მგონი, რომ პირობებში დიალოგზე ვთქვა და პრეზიდენტმა სტრასბურგში ერთ ჩვენ ჩემი ხედვა კითხეს და ეხა ამას უნდა უკავშირებ ამ პასუხს. რაც შეეხება თვითონ მოლაპარაკებების ფორმატს. Მე სხვადასხვა რამდენიმე კვირის წინ ინტერვიუ მივეცი, მე მგონი რუსული გაზეთი იყო, სადაც ვისაუბრე ევროკავშირის როლზე რუსეთ-საქართველოს შორის ურთიერთობების აღდგენაზე, პოლიტიკური ურთიერთობების აღდგენაზე და მათ შორის განსაკუთრებულად ხაზი გაუსვი გერმანიის როლს, გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკის როლს. მე ამ საკითხზე ნალაპარაკებია იგივე ანგელა მერკელის მრჩევლებთან, ჰქონდა შესაძლებლობა მათი აზრით მომესმინა და ეს აბსოლუტურად შესაძლებელია, რომ გერმანია, რომელსაც ტრადიციულად კარგი ურთიერთობა აქვს საქართველოსთან, და გახსოვთ დამოუკიდებლობის მოპოვების პირველივე დღეებიდან რა მხელა დახმარებას უწევდა გერმანია საქართველოს ჩვენი სასამართლო ხელისუფლების რეფორმის კუთხითაც და სხვა და დღესაც აგრძელებს ხარდაჭერას და მას ასევე ტრადიციულად კარგი ურთიერთობა რუსეთის ფედერაციასთან. ამიტომ ეს შეიძლება ძალიან კარგად გამოვიყენოთ ჩვენ საქართველოს რომ დავიწყოთ ნორმალურ ვითარებაში ჟენევის ფორმატის გარეთაც რუსეთთან ურთიერთობებზე ლაპარაკი. აქ ბუნებრივია ჩვენთვის სულ ერთი არ არის მილიონზე მეტი ჩვენი თანამოქალაქე რომელიც რუსეთში ცხოვრობს მათი ბედი ჩვენთვის სულ ერთი არ არის ამიტომ შეიძლება იმ რესურსის გამოყენება რომელიც რუსეთშია სახალხო დიპლომატიის კუთხით რომ ურთიერთობები ანტაგონიზმიდან გადავიყვანოთ დიალოგის რეჟიმში კიდევ ერთხელ ეს არის ძალიან ძნელი რთული მაგრამ უალტერნატიული გზა სწორედ როდესაც ჩვენ ამ ორ მხრივ მიდგომას დავიწყებთ რომ განვახორციელოთ პოლიტიკაში რუსეთთან ურთიერთობების ნორმალიზება და აფხაზებთან გერმანიის მეშვეობით ევროკავშირის მეშვეობით სადაც რუსეთს ყოველთვის შეახსენებენ რომ მას მოუწევს იმ ვალდებულების შესრულება რომელიც 2008 წელს მედვედევმა ხელი მოაწერა შეთანხმებას და ამავდროულად ვეძებთ გზებს რომ იქ სადაც ჩვენ შეგვიძლია თანამშრომლობა ის თანამშრომლობა დავიწყოთ და ცხინვალში ჩვენს ოსებთან და აფხაზეთში აფხაზურ საზოგადოებასთან ეს მეტ საშუალებას მოგცევს, მეტ სივრცეს გაგვიხსნის უფრო ურთიერთობისთვის. ასე რომ ორი მიმართულებით არის გადასადგმელი ნაბიჯი. რაც მთავარია, მე მგონი აღნიშნაც არ ჭირდება ამას, რომ ეს ყველაფერი უნდა გაკეთდეს საქართველოს ეროვნული ინტერესების წინ წასაზევად და არასაზიაროდ. ამიტომაც იქნება ეს რთული პროცესი, მაგრამ ეს უნდა დავიწყოთ და აუცილებლად დარწმუნებული ვარ ამის შესაძლებლობაზე. აი, გერმანიასთან დაკავშირებით აუცილებლად კრიტიკოსი კითხავდათ, რომ
როგორ გერმანია არის მოისმის თქვა ბუხარესტში ჩვენთვის მაპის მოცემა და ბლოკარ ასეც მე შემდეგ მე ბევრი ანალიტიკოსი უკავშირებს იმას რომ ამან გაათამამა რუსეთი და შემდგომ ეს არის მე გაიხსენებენ თქვა იგივე გასპრომის ინფილტრაციას გასპრომში ინფილტრაციას გერმანიის ყოფილი თანამდებობის პირებს ანუ რამდენად რას დაპასუხს გასცემთ ამას ანუ თქვენ თვლით რომ რამ განაპირობა მაშინ თქვენ გონიათ რომ გერმანიის საგარეო პოლიტიკა არ არის დამოუკიდებელი Germania, Germania, Sori Dimitrov, sori economicuri politice. Da, sori economicuri politice, am văzut că am văzut ce da, gitrat, eu, cam rebis, ce am văzut politica, socialul harge, ce am văzut politica, da, da, am adept din masa trusă, am văzut ce am văzut și mere, a fost o lăză de dizerdan, da, am ascars, da, sunt și europați, da, uite, da, e tia nebam. Da, deschide un program, care e ce am să argumentez, vreau să Germania are sori tiscuecana, romel tanat, ce am șeuzele, ce am urtiertul. გამოვიყენოთ სწორედ რუსეთ-საქართველოს ურთიერთობის ნორმალიზებისთვის და პოლიტიკური დიალოგის დაწყებისთვის. გადახვდები ბუხარესტში თქვენ რა თქვენ კი არა ვინც ანუ არა მე ვიდა შეკითხვნებრივად გაჩნდება ეს შეკითხვა მე როცა დავხო კი ბატონო ბუხარესტი ჩემი აზრით შეცდომა ერთ-ერთი საგარეო პოლიტიკური რაც იმდროინდელმა ხელისუფლებამ ჩვენმა დაუშვა იყო ის რომ დიდი აქცენტი გადაიტანა ვაშინგტონზე ანუ ევროპასთან ურთიერთობას გადაწყდა რომ შესაძლებელი იქნებოდა დაერეგულირებინა ვაშინგტონიდან და უფრო მეტი აქცენტი იყო რო კონსულტაციებში იმდროინდელ პრეზიდენტ ბუშთან რაც რა თქმა უნდა სწორია რომ ამერიკის პოზიცია ერთ-ერთი გადამწყვეტია მაგრამ ჩვენ ნაკლები რესურსი მონდომება და პოლიტიკური ნება ჩავდეთ გერმანიასთან და ევროპის ქვეყნებთან ურთიერთობაში ეს ხო შეცდომა სწორედ ამანაც განაპირობა ერთ-ერთი მიზეზი ეს იყო რომ ბუხარესტში ჩვენ მაბზე მხარდაჭერა ევროპული ქვეყნებიდან და მათ შორის გერმანიიდან ვერ მიიღეთ. მეორე. ასევე იყო არარეალისტური ვოლოდინის ამაღლება ქართულ საზოგადოებაში და ზოგადად ყველგან მაბზე და ჩვენს ევროატლანტიკურ ინტეგრაციას. მე მახსოვს ჩემი მოლაპარაკებებიდანაც ყველა გვეუბნებოდა ჩვენი პარტნიორები რომ დაწიეთ ვოლოდინი საზოგადოებაში ნუ გააჩენ დიდ ვოლოდინს რომ ბუხარესტში ჩვენ მიიღებ. და ესეც მოხდა სამწუხაროდ. მე მახსოვს თბილისში რომ გაგეჩენებინა მოქალაქე და გეკითხა რა ხდება ბუხარესტში მათ ეგონათ რომ ჩვენ არ მხოლოდ მაბზე იყო ლაპარაკი ნატოში შევდივართ უთო ესეც იყო მის კომუნიკაცია არასწორი კომუნიკაცია ჩემი აზრით ხელისუფლების მხრიდან ქართული საზოგადოების და ამიტომაც იყო შემდეგ დიდი იმედგაცრუება როდესაც ჩვენ მეფი ვერ მივიდა რაც შეეხება პოლიტიკას რომელიც გერმანიამ ანუ პოლიტიკურ გადაწყვეტილებას ფეპთან დაკავშირებით რაც მიიღო ასევე შეიძლება ითქვას რომ მათ მხარი დაუჭირა იმას რომ ქართულ საქართველოს რატოს შორის შეიქმნა კომისია რომელმაც რეალურად დაიწყო ჩვენი ორმხრივ თანამშრომლობის ინსტიტუციალიზაცია და წინწახა ამიტომ ჩემი აზრით გერმანიის პოლიტიკა არის რეალისტური ჩვენ უფრო მეტი უნდა ჩაგვედო ურთიერთობაში ორმხრივად გერმანიასთან და მომავალში დავუკვირდეთ კიდევ ერთხელ ვიტყვი ევროპა ჩვენ ევროპის ნაწილი უნდა გავხდეთ ჩვენ უნდა გავხდეთ ევროკავშირის წევრი ქვეყანა ამიტომაც ჩვენი ურთიერთობები ევროკავშირთან, ევროსაბჭოსთან, ჩვენი ურთიერთობები ორმხრივად ევროპის ძველ დემოკრატიებთან, ვისაც დიდი წონა აქვს გადაწყვეტილების ხელობაში, უნდა გავაათმაგოთ მონდომება პოლიტიკური ნება, რომ მათ დავანახოთ, რომ საქართველო მართლაც ფუნდამენტალურად დემოკრატიული ქვეყანაა, ჩვენ გვაქვს სურვილი და არა მხოლოდ სურვილი, მაგრამ ნაბიჯებს ვუდგავთ, რომ ევროკავშირის წევრი გავხდეთ და მათი მხარდაჭერა პოლიტიკური დარწმუნებული ვარ, კიდევ უფრო გაძლიერდება.